მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. Ну, დღის პირველი საათიდან ამდრომდე ჩვენ ერთად ვართ, თუმცა ახლა იწყება გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ბედნიერ და მშვიდობიან დღეს. ყველას კიდევ ერთხელ გისურვებთ, მადლობა რომ გვისმენთ და ჩვენს ტალღაზე გაქვთ მომართული რადიო მიმღები. მსურს წარმოგიდგინო დღეს ესე იგი სტუმრიანობა ჩვენს ტალღაზე და ჩვენს გადაცემაში და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. შვიდ კაცსა გვესტუმრა სამი წევრი: დათო ნოზაძე, გიორგი ლომთათიძე და დავით შიშნიაშვილი. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მოგესალმები საღამო მშვიდობის და პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის. დღეს ესე იგი გვექნება ლაივი ცოცხალი შესრულება ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებ და ბევრ სიახლეებზეც ვისაუბრებთ. განწყობა როგორი გვაქვს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ესე მზად არ ვიყავით ცოცხალი შესრულებისთვის. მე კიდევ ვფიქრობ, რომ სუმზად ხართ თქვენ ცოცხალი შესრულებისთვის. სუმზად ნამდვილად ვარ, უბრალოდ ერთი ბანი ორი მეორე ხმარ, მაგრამ შევეცდებით აქ გიტარაც მოუკარით თვალი აქვე ვიტყოდეთ და მაგასაც შევეცდებით, რომ შემოგთავაზოთ. ძალიან კარგი. მიხარი ესე. განწყობა გადასარევი წინას ახალს. წინას ახალს. ხო და ეხლა მე მინდა რომ ერთად შევაჯამოთ აი ეს 2019 წელი უკვე რაღა დარჩა ხო ახალ წლამდე და რამდენად წარმატებული იღბლიანი იყო შვიდკაცასთვის ეს გასული 2019 წელი, რომელსაც ფაქტურად აი უკვე ძალიან მალე გავაცილებთ ერთად. რა ვიცი, მოგესალმებით. ჩვენ სულ ვცდილობთ რომ ვიყოთ ფორმაში, სულ ვცდილობთ რომ ახალი სიმღერა ჩავწეროთ, ვცდილობთ რომ ჩვენ მსმენელს ახალი სიმღერები შევთავაზოთ, ახალი ვერსიები შევთავაზოთ და ყველაზე სასიამოვნო რაც იყო ამ 2019 წელს ეს იყო ოქროს ტალღის ჩვენი დაჯილდოება, დია წლის ანსამბლი და ნამდვილად იღბლიანები ვართ რომ რადიო ჰოლდინგის დაჯილდოებამ ჩვენ აგვიჩია როგორც წლის ანსამბლად და სხვა. აი რა ვიცი, სულ შევმოთ, ვცდილობთ რომ ვიყოთ ფორმაში. გასაგებია, უკვე ვიცით წინასწარ არის უკვე რაღაცა სახალხო კონცერტებიდან შემოთავაზებები დარწმუნებული ვარ, ვიცით უკვე სადაც შეხვდება ხომ შვიდკაცა ახალ 2020 წელს. დიახ, ახალი წლის ღამეს ზუსტად უკვე ვიცით. შეგვიძლია დავაანონსოთ? დიახ, რეკლამაში თუ არ ჩაგვეთვლება. სად იქნება შვიდკაცა? რადგან გვეუბნებიან ეს კითხვა დაისვა და თქვენი ჩვენ და დათუნა სირბილაძეს ერთობლივი საღამო გვექნება რედისონ ბლუ ივერიაში და ასე ერთად შევხვდებით ჩვენს საყვარელ მსმენელთან ერთად ახალ 2020 წელს. კაი განწყობით, ნაცნობი სიმღერებით. შემდეგ უკვე ბედობას, ეს რაც უკვე ვიცით. ანუ ბედობაც ვიცით უკვე, ხო? ბედობა უკვე ვიცით, მეცხრე წელია. მეცხრე, ხო, მეათე წელია, რაც ვიცით ბედობას, სადაც ვართ დავით გომართელთან ერთად, ეს უკვე ტრადიცია გვექცა. რომ ამჯერად ოტიმში შევხვდებით. გამართება თქვენი ერთობლივი, ანუ 31-ში დათუნა სირბილაძესთან ერთად და 2 იანვარს ტრადიციულად მე მახსოვს გასულებს, როცა ვწუმრობდით. რო დავიბედებთ და მე ხო აი ამბობე რომ როგორ შეხვდებიო, სწორედ ისეთი წელი გექნება. თქვენ რაიმე რაღაცა ტრადიციები გაქვთ აი ახალ წელთან დაკავშირებით? რაღაცა ისეთი განსაკუთრებული, რომელსაც ყოველ წელს თქვა ითვალისწინებთ, რომ მომავალი წელი იყოს წარმატებული. იგივე ფიქრობ, ანუ ამას გულისხმობ როგორც კარიერაში, ასევე სხვა პირად საქმეებში. ასე განსაკუთრებული ცრურწმენა არ გვაქვს, რომ რაღაც ან ბრინჯი უნდა შევყაროთ ერთმანეთის სახლში, რაღაც ტრადიცია რაც გვაქვს ერთად ყოფნა არის, ყოველთვის ერთად ხდებით მაინც. მე რამდენი წელია უკვე აღარც გვახსოვს და ერთად ხდებით, ერთმანეთს ულოცავთ, ერთმანეთის მეკვლეებიც ვართ და ერთმანეთის ანუ მეკვლეობის გჯერათ ესე იგი? იცით რა, ჩვენ კაი განწყობის გჯერა ხო და ერთმანეთს არ ვაძლევთ ცუდად ყოფნის და მოწყენის საშუალებას. ძალიან კარგი.